საკითხი ეცუნება ოჯახში ძალადობის პრობლემატიკას და აღნიშნულ პროცესში ადგილობრივი თვითმმართველობის ჩართულობის საკითხს. მოგიხსენებათ, 2016 წლის განმავლობაში საქართველოს პარლამენტის მიერ მიღებული იქნა კანონი, რომელიც ითვალისწინებს შესაძლებლობას, რომ ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ გასატარებელ ღონისძიებებში ასევე მონაწილეობა მიიღონ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებმა და სწორედ აღნიშნულ საკითხს, ანუ აღნიშნული საკანონმდებლო ცვლილების და მისი განხორციელების ხსევს ეძღვნება აღნიშნული ტრეინინგი და აღნიშნული შეხვედრა. ჩვენი ორგანიზაცია გახლავთ ძალადობისაგან დაცვის ეროვნული ქსელი, რომელიც 2003 წლიდან მუშაობს ოჯახში ძალადობის პრობლემაზე. ორგანიზაციას აქვს თავშესაფარი, რომელთაც დახმარებას უწევს ოჯახში ძალადობის მსხვერპლებს და ორგანიზაცია ასევე აქტიურად მუშაობს სხვადასხვა სამთავრობო და არასამთავრობო ორგანიზაციებთან ოჯახში ძალადობის პრობლემატიკაზე, მისი დაძლევის ქსელზე და მათ შორის ეს ცვლილება, რაც დღეს ჩვენი განხილვისაგან სწორედ ჩვენი ორგანიზაციის ინიციატივით იქნა მიღებული საქართველოს პარლამენტის მიერ და ჩვენი შეხვედრის ფარგლებში სწორედ გინდა გავაზრდოთ თვითმმართველობას ამ კანონის არსი. ზოგადად ეგ შეიძლება იყოს თვითმმართველობის მონაწილეობა ოჯახში ძალადობის პრობლემაზე და საბოლოო ჯამში დავსახოთ საერთო მოქმედების გეგმა ოჯახში ძალადობის დაძლევისა და ოჯახში ძალადობის ხერხთა თავისუფლად და დახმარების უზრუნო საკუთარ ცვლილებები თვითმმართველობის ჩართულობასთან დაკავშირებით განხორციელდა ბოლო დროს 2016 წლის მარტში საქართველოს პარლამენტმა მიიღო მესამე მოსმენით ეს ცვლილებათა პაკეტი. სწორედ ამ ცვლილებათა პაკეტის ავტორია ბატონი გიორგი გოგიტაძე, რომელიც დღეს ამ თემაზე სასაუბროდ ეწვია თელავის თვითმმართველობის წარმომადგენლებს. მიზანი არის სწორედ ცნობიერების ამაღლება, ინფორმაციის მიწოდება, ანუ პრობლემის აღიარება და განმარტება ისიც, თუ რა გზით, რა წესით შეიძლება ჩართვა ასეთი რთული პრობლემის წინააღმდეგ ბრძოლაში და მათ შორის თვითმმართველობის წარმომადგენლებს ახლა უკვე აი ამ ცვლილებათა პაკეტის ფარგლებში ექნება შესაძლებლობა განავითარონ პრევენციის ღონისძიებები, ხელი შეუწყონ კრიზისური ცენტრების შექმნას რეგიონებში ესეთი გადაუდებელი დახმარების აღმოჩენისთვის ძალადობის მსხვერპლთათვის, რომლებსაც არ აქვთ სტატუსი მიღებული, შეუძლიათ მათ მათ ექნებათ შესაძლებლობა კრიზისურ ცენტრებში განთავსების და შემდეგ უკვე შემდგომი პროცედურების განხორციელების შემდეგ მათი თავშესაფარში გადაყვანა იქნება შესაძლებელი და შემდგომი რეაბილიტაცია. ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა არის ეს, მნიშვნელოვანი თემაა თვითონ ძალადობა და მუნიციპალიტეტებისთვისაც მნიშვნელოვანი თემაა, რომ ჩართულები უნდა ვიყოთ აი უკანასკნელ პერიოდში გამოჩნდა რაღაც სოფელში ძალადობა ხდება, მაგრამ ქალების მიმართ ეს წინადაც ვითაზე მოლაპარაკე რაც იყო ამბროელ დროს. რა თქმა უნდა, ეს განათლებით და ძალიან სათოთი თემაა, სჩვეულებაა ძველი, რაც გამოიკვეთა კიდევ ერთხელ რაღაც ისეთი ძალადობის ფაქტები. ზოგადად ყველაფერი უნდა გააკეთოს ყველამ, რომ ეს ძალადობა შემცირდეს. რა თქმა უნდა, ეს არის, ეს კომპლექსურად უნდა იქნას განხილული, ეს ძალადობა დაუშვებელია.